Боло ერთი წლის განმავლობაში ბაზრიდან 15 მიკროსაფინანსო ორგანიზაცია გავიდა. ეროვნული ბანკის მონაცემებით, თუ 2017 წლის აპრილში ბაზარზე 88 მიკროსაფინანსო ოპერირებდა, 2018 წლის ანალოგიურ პერიოდში მათი რაოდენობა 73 გახდა. შემცირდა მიკროსაფინანსო ორგანიზაციების მოგებაც. საბანკო სფეროს ექსპერტი აღნიშნულის მიზეზად დაანონსებულ საწესდებო კაპიტალის ზრდასა და უკვე ამოქმედებულ რეგულაციებს ასახელებს. დავით კიკვიძის პროგნოზით ბაზრიდან კიდევ ათეულობით მიკროსაფინანსო ორგანიზაცია გავა. მიკროსაფინანსოებს დაემატება ახალი მინიმალური საზედამხედველო მოთხოვნები, ახალი მინიმალური ლიმიტების დაკმაყოფილება, რაც თავისთავად უკვე საერთოდ ფაქტობრივად ბაზარს ძალიან შეზღუდავს, ბიზნეს სეგმენტს ძალიან შეამცირებს და ეს გამოიწვევს კიდევ დამატებით ალბათ მოთამაშეების ბაზრიდან გასვლას ერთი მხრივ და მეორე მხრივ ან უკეთესობა რაც შეიძლება მოხდეს ამ მხრივ ის არის რომ მცირე მიკროსაფინანსო ორგანიზაციები რომლებიც არიან ისინი გაერთიანდნენ რაღაც მერჯინგი მოხდეს და ამისაფუძველზეს რამოდენიმე კომპანია გადარჩეს ასე ვთქვათ. Арасабанко финансур დაწესებულებათა ასოციაციის ხელმძღვანელის განცხადებით, არასაბანკო საფინანსო ორგანიზაციებისთვის საქართველოს ბაზარი ხელსაყრელი აღარ არის. ირაკლი ბერძენაძის განმარტებით, სექტორი რეგულაციებმა მნიშვნელოვნად დააზარალა. Арасабанко საფინანსო ორგანიზაციებისთვის ამ შემთხვევაში არ არის საქართველოს ბაზარი ხელსაყრელი, რადგან მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ გვაქვს ლიბერალური ბაზარი, მაგრამ არასაბანკო საფინანსო ორგანიზაციების კუთხით ჩვენ უქმნით ისეთ პირობებს ამ ორგანიზაციებს, რომ ისინი არ წავიდნენ იმ რისკზე, რა რისკებზეც მიდის ამ შემთხვევაში ჩვენი სექტორი დაკრედიტების დროს. უკვე ბიზნესმენი აღარ ფიქრობს მოგებაზე, ის ფიქრობს, რომ მან ჩადებული ინვესტიცია დროულად ამოიღოს და არ წააგოს ინვესტიცია. Микросафинансо და სხვა არასაბანკო საფინანსო ინსტიტუტებისთვის დღეს მინიმალური კაპიტალის მოთხოვნის ზღვარი 250.000 ლარია. მიმდინარე წლის 1 სექტემბრიდან საწესდებო კაპიტალის 9 მილიონამდე, ხოლო 2019 წლის იანვარში 1 მილიონამდე გაზრდა იგეგმება.